იმას ვიზამ Lexus-ი ნახევრად ჯიპი რომელიც სახელმწიფო ნომერი არის EF717 და რომელზეც გამოყოფილი არის 500 ლიტრი საწვავი ეს მანქანა ამ ეტაპზე ბატონ მერს ზურაბჯი რკველიშვილს ემსახურება შემდგომი არის Toyota Camry რომელიც რომ სახელმწიფო ნომერი არის 945 და 400 ლიტრი საწვავი არის ამაზე გამოყოფილი აი ეს მომსახურება მომავალში სავარაუდოდ მერს და აი წერა დასახელებული ნახევრად ჯიპი ერთ-ერთ მოადგილეს გადაეცემა. აქვე არის კიდევ Toyota Camry სახელმწიფო ნომრით VKV 191, ამაზე არის 400 ლიტრი საწვავი გამოყოფილი. ეს მანქანა ჯერჯერობით ხობის წესით გადაცემული არის პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროზე. არ ვიცი ხლა სავარაუდოდ ფიქრობენ რომ ამ მანქანას ალბათ იბრუნებს მერია, ვერ გეტყვით ეს ნორმალური საკითხია, თვითონ გადაწყვეტავენ, მაგრამ რაც შეეხება ლიმიტს, ეს 400 ლიტრი კი არის გამოყოფილი, მაგრამ სანამ ეს მანქანა არ გადმოვა მერის მფლობელობაში რეალურად, მანამდე ეს ლიმიტი ვერ ამოქმედება. ეს ლიმიტი ამოქმედება ახალი სისტემა არის ჩიპებით, ის ჩიპი დაყენდება შესაბამის მანქანაზე და ის წვა უკვე დარეგისტრირებული არის ბაზაში ყველგან, როგორც მერიაში აისახება შესაბამის სამსახურში, ასევე იმ მომწოდებლისგან, რომლისგანაც საწვავს იღებს მერია. ასე რომ ეს არის მომავლის, ეს ლიმიტი კი არის დაკონკრეტებული, მაგრამ სანამ არ იქნება დაზუსტებული ამ მანქანის მდგომარეობა, მანამ ეს ლიმიტი ვერ ამოქმედდება. შემდგომი არის Mercedes-ი ML-ი, ესეც ნახევრად ჯიპი არის, სახელმწიფო ნომრით FIF 090. აქ შეცდომა არის, ეს ბატონ საგრაბულის თავმჯდომარეს ემსახურება, 300 ლიტრი არის დაფიქსირებული, მაგრამ ჩვენ ვიცით, რაღაცა აღენიშნა 500 ლიტრი უნდა იყოს ძალიან საწვავს ეს მანქანა, ცოტა მოძველებული, ცოტა კი კარგად მოძველებულია და შეკეთებასაც იმსახურებს. შემდგომი არის Mercedes-ი 200, სედანი არის Mercedes-ი 200E, სახელმწიფო ნომრით EF 225, 300 ლიტრი არის ამისი ლიმიტი. ეს ჩვენ საგრაბულის თავმჯდომარეს მოადგილეს მოემსახურება. შემდგომი არის VAZ 2107, სახელმწიფო ნომრით GFG 603, აქ 500 ლიტრია გამოყოფილი. ეს ზედამხედველობის სამსახურის განკარგულებაში არის აღნიშნული მანქანა. შემდგომი არის ორი მანქანა, თუ არ ვცდები, ერთი არის ნივები არის, ეგრეთ წოდებული ნივები, სახელმწიფო ნომრით AIA 479. ეს თუ არ ვცდები არის ინფრასტრუქტურისა და ეკონომიკური განვითარების სამსახურის დახმარებაში, 500 ლიტრი არის მასზე საწვავი ლიმიტი გამოყოფილი. და მეორე ნივა სახელმწიფო ნომრით VOV 125, 200 ლიტრი საწვავი, ეს არის თუ არ ვცდები სამხედრო კომისარიატზე გამოყოფილი. მეცხრე არის Toyota Corolla სახელმწიფო ნომრით GFG 589. ეს მანქანა თხოვების წესით გადმოცემული არის ეკონომიკის სამინისტროდან, ანუ კონკრეტულად რო ვთქვა, ეს იყო გუბერნიაში და გუბერნიამ სხვა მანქანები მიიღო ამ ეტაპზე და თხოვების წესით, ნუ გამკარგველი ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო გადმოგცა, და რომელიც მერის ერთ-ერთ მოადგილეს მოემსახურება და მისი ლიმიტი განისაზღვრა 400 ლიტრის რაოდენობით. და შემდგომ ბოლოში არის კიდევ ერთი VAZ 2107, 250 ლიტრით GFG 605, ესეც მერიას მოემსახურება და თუ არ ამცდები, ესეც ინფრასტრუქტურის ზედამხედველობის სამსახურს უნდა მოემსახუროს. ეს მანქანა, ეს 10 მანქანა არის ძირითადად, რომელზეც მთლიანობაში გეტყვით რომ გამოყოფილი არის 5, 4, 6, 3150
litri საწვავი. Ახლა აქ რა მოხდა, აქ მე მინდა გამარტება გავაკეთო. Ჩვენი ლიმიტით სარგებლობდა, იმიტომ რომ მაშინ მერის და კონდებარებაში იყო 6 მანქანა სახანძრო სამსახურისა. Ჩვენ კარგად ვიცით, რომ სახანძრო სამსახური გადავიდა შინაგან სამინისტროს დაქვემდებარებაში. Ეს ლიმიტი ამ ლიმიტის მოხდა შეცვლა, ანუ კორექტირება მოხდა და აი ამის შემდგომ ამიტომ არის, იმიტომ ეს ლიმიტი ჩვენ დაფიქსებული ქონდა საგრებულო 2014-ის 26 აგვისტოს და აი ხა ამ ცვლილებების გათვალისწინებით ჩვენ დაფიქსებული არის აი ამათ მანქანაზე ახალი გაზდა არის თუ შემცირება. Gazurta e ikneba, imtoro ro ikidan natsili, ai magalitat Toyota Camry 191 sakhmetsipo nombrit afigurirebda, ekhla figurirebs, afigurirebda Toyota Corolla, romelis gadmomets gadmoguts'o uado eger mikitebulits aris eso khershekule. Ki khershekuleba, uado khershekulebit aris gadmotsebuli, es avtos satransporto sashvaleba. დანარჩენები უკვე სულ ყველა ფაქტიურად, ანუ ზდა გამოიწვია ბატონ დავით მანქანების დამატებამ და დიახ, მანქანების დამატება არა ლიმიტების გაზრდა. Არა, ლიმიტები არ გაზრდილა ფაქტიურად, ისე ძველია თუ არ აფსდები ხო თვილი არ გამომივიდეს, იმიტომ რომ კარგი იქნება რომ ძველს გადავხედოთ და ისე თუ აგვისტოში გვაქვს ეს მიღებული. Მადლობა. მე თუ მაგალითად ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, ეს ლიმიტები ნორმალური არის. Ar avea sens ca să te liar să nu mai șuva, dar picrobro, șuva, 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 იმას იმ ზედებს წარმოადგენს მე შესაბამისის მომსახურე ფირმა, რომელსაც მხდება ამ საწვავის ჩასხმა და იმის მიხედვით ხდება ანაზღაურება. ო, შეგზიარებით.